იყავი თანამედროვე აირჩია ჯანმრთელობა. ამ სახელწოდების კონფერენცია გაიმართა რაპალაში სკოლის მოსწავლეებისთვის. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მიერ ორგანიზებული სემინარი მსოფლიო დღის თამბაქოს გარეშე მიეძღვნა. ბათუმის მეორე, მეხუთე, მე-16 და მე-18 საჯარო სკოლების მოსწავლეებმა თამბაქოს, ალკოჰოლისა და ნარკოტიკების მავნებლობის შესახებ პრეზენტაციები წარმოადგინეს. აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილემ კონფერენციის მონაწილეების სამახსოვრო საჩუქრები დააჯილდოვა. მე წარმოვადგინე თემა არა ნარკოტიკს, აგრეთვე იყვნენ ბავშვები, რომლებიც წარმოადგენდნენ თემებს თამბაქოზე, დასალევზე და ასე შემდეგ. ალბათ საინტერესო იყო თემები და ჩვენი მიზანი ის იყო, რომ ეს თემები ჩვენ მოგვესმინა და ჩვენ უკვე გარეთ გაგვეტანა და კიდევ სხვა ბევრი ახალგაზრდისთვის გაგვეცნო. ვეცადეთ და აი ეს წესები მიგვეწოდებინა საზოგადოებისათვის, რომელთა საშუალებითაც შესაძლებელია ორგანიზმის გაკაშება, გაჯანმრთელება და მე ვფიქრობ, ასეთი ხასიათის შეხვედრები თვითონ ბავშვების მიერ მომზადებული საკითხები, რა თქმა უნდა, უფრო გასაგებია თავისი თანატოლებისათვის და შესაბამისად პრობლემების გაზიარებაც უფრო მათთვის ადვილია, მისახვედრია და ჩვენ ყველამ ასე ერთად უთხარით მავნე ჩვევებს უარი.